ვიზღვა ისევ დააბინძურეს. მალტის დროშის ქვეშ მცურავმა გემმა ფოთის ნავსადგურში სამეურნეო ფეკალური წყლები ჩაღვარა. კაპიტანს ჯარიმის გადახდა მოწევს 65,000 ლარის ოდენობით. გემი საქართველოს ტერიტორიულ წყლებს სწორედ ჯარიმის გადახდის შემდეგ დატოვებს. გარემოს დაცვისა და მხედველობის დეპარტამენტის შავი ზღვის დაცვის კონვენციური სამმართველოსა და სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლების მიერ გამოვლენილ იქნა ფეკალური წყლების ზღვის დაბინძურების ფაქტი. გემს დაეკისრა ჯარიმა 65,000 ლარის ოდენობით, ასევე გარემოსთვის მიყენებული ზიანის ანაზღაურების ვალდებულება.